პარლამენტის წინ ტურიზმის სექტორის წარმომადგენლები აქციას გამართავენ. ადგილზე ჩვენი ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი იმყოფება. ელენე, მოგესალმები. შეიძლება ითქვას, რომ აქციებმა პერმანენტული სახე მიიღო. ადრე ისინი ითხოვდნენ საკარანტინო შეზღუდვების მოხსნას, რეგულარული ფრენების აღდგენას და საბანკო ვალდებულებების გადახედვას. დღეს რა მოთხოვნები აქვთ აქციის მონაწილეებს და ორგანიზატორებს? ბექა, ტურიზმის ინდუსტრიის ნაწილის მოთხოვნები, რაც შენ თქვი, რჩება ძალაში. ამჯერად მიმდინარე აქციის მთავარი მესიჯი იქნება: ხელისუფლებას ინდუსტრიამ მიაწუდინოს ხმა, რომ მათ ძროულად იცოდნენ ავიაკომპანიების ფრენების განრიგის შესახებ, რათა შეძლონ მომავალი ტურისტული სეზონის დაგეგმვა და ისე არ განვითარდეს მოვლენები, ეს როგორც მიმდინარე წელს იყო. უფრო მეც გვეტყვის აქციის ორგანიზატორი ალექსანდრე გიორგიძე, უნდა შემოგვიერთდეს პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ალექსანდრე. Მადლობა თქვენი დროისთვის. რა იქნება დღევანდელი აქციის მთავარი მესიჯი ხელისუფლების მისამართით? უკვე რამოდენიმე თვეა უკვე ეს არის ჩვენი მეხუთე აქცია, მოთხოვნები რჩება იგივე. ეს არის ფრენების აღდგენა იმ სიხშირით, რამდენსაც ბიზნესის მოითხოვს, საბანკო ვალდებულებებზე შემოშველება და გადავადება, რადგან სექტორი როგორც არ მუშაობდა მარტში და აპრილში, ასევე გაჩერებულია დღეს და ფიზიკურად არ მუშაობს. აქ არ არის საუბარი მხოლოდ ტურიზმზე, ძალიან ბევრი სხვა მომიჯნავე სექტორიც არის ჩვენთან ერთად, როგორც არის ავტოიმპორტიორები, გასართობი ცენტრები, ფოტოგრაფები, ივენტ კომპანიები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Да, რაც თავარია საკარანტინო ზონები, რომელიც თვითონ დღეს მიიჩნევა სახელმწიფოს დაახლოებით 900 მილიონი ლარი და ავიაკომპანიებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, არამხოლოდ უცხოელი ტურისტი, არამედ თვითონ საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც ვერ გადიან ქვეყნიდან, რადგან დაბრუნების შემთხვევაში ისინი კარანტინში ხვდებიან და ყველა ქვეყანას აქვს პრაქტიკა თვითიზოლაციის და რატომ ხარჯავს სახელმწიფო ამ ფულს ჩვენთვის გაუგებარია. გარდა ამისა, წევანდელ ჩავარდნილ სეზონს უკვე ნამდვილად არაფერი აღარ ეშველება, აბსოლუტურად ბანკროტია მთლიანად სექტორი და ეხლა უკვე კეთილი დგას არამხოლოდ ამ სეზონის გადარჩენაზე, უკვე ოქტომბერი მოვიდა და წლის ბოლომდე დაგვრჩა რაღაც 3-4 თვე. არამედ უკვე მომავალ წელს ჩვენ შარშან ამ დროს უკვე დაგეგმილი ვქონდა მთელი წელი, სადაც ვერაფერს ვერ გეგმოთ, რადგან საერთოდ უცნობია განრიგი და სახელმწიფოს არ ვიცი რა ტიპის კომუნიკაცია აქვს სახელმწიფო ავიაკომპანიებთან, რადგან ჩვენ ვხედავთ უცხოეთში ჩვენი პარტნიორი კომპანიები უკვე გეგმავენ მომავალ წელს და ჩვენ ვართ თამაშგარე მდგომარეობაში. ბატონო ალექსანდრე, რატომ მიმართეთ აქციის ფორმატს? თუ გიცდიათ ამ საკითხებზე მოლაპარაკებები ხელისუფლებასთან, უშუალოდ იმ პრობლემების წინაშე საქმის კურსში ჩაყენება, რასაც თქვენ ახლა აქტიურად. მოდი ესე ვილადრო ვთქვა, სირაქლემას პოზიცია ხელისუფლებას ეხა ნამდვილად არ მოვერიდებით რადიკალურ განცხადებას, იმიტომ რომ მე რამდენი აქცია უკვე და აბსოლუტურად არანაირი კომუნიკაცია. შეიძლება აი რაღაც გადმოაგდები ხოლმე რაღაც ზვალს რო გადაუგდებ ძაღს და ახლა აი ვიზიარი იხსნება და ამ დროს აღმოჩნდა რომ მხოლოდ რეისია მხოლოდ ქუთაისიდან. ეს არ არის ბატონებო ტურიზმის აღდგენა და კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ბიუჯეტში ფული არ შედის. ეს არ არის მხოლოდ ერთი კონკრეტული სექტორის ტკივილი, ეს არის მთლიან ქვეყნის ეკონომიკის ტკივილი, რადგან ბიუჯეტში არ შესული თანხა აისახება ბიუჯეტის შესრულებაზე, რომელიც დაარტყავს თუნდაც იგივე სახელმწიფო მოხელეებს, რომლებიც ასე თქვა ჩვენი გადასახადებიდან იღებენ ამ დღემდე ხელფასს და ჩვენ ვერ მუშაობთ და ჩვენ ელემენტ კიდევ ერთხელ ვითხოვთ მუშაობას და კიდევ ერთხელ სასწრაფოდ უნდა შედგეს კომუნიკაცია და დღეს აქციას მაქსიმალურად გავწელოთ ბოლომდე, რადგან დაველოდებით რაღაც პასუხს, თუ არა და არ დავიშლებით სამ კომუნიკაცია არ შედგება და ჩვენ ვითხოვთ ამ შემთხვევაში პრემიერ-მინისტრის შეხვედრას, რადგან არც მარიამ ქრივიშვილი ტურიზმის ადმინისტრაცია, არც გალატონი ნადია თურნავა უბრალოდ არაფის მაგნისები გამოდგა, რეალურად ამ რამოდენიმე თვის განმავლობაში, როცა სექტორი რეალურად დგას ქუჩაში და არის შიმშილის ზღვარზე, მაგან რეალურად არ შედგა არც კომუნიკაცია და არც არანაირი ხელშესახები ნაბიჯი არ გადმოიდგა ჩვენს მხარეს. კი ბატონო, როგორც ვიცით, დღევანდელი აქცია არის გაცილებით ფართომასშტაბიანი ვიდრე წინა. ვინ მიიღებს მონაწილეობას დღეს პარლამენტის წინ დაგეგმილ აქციაში? ორნაწილიანი გვაქვს აქცია, როგორც ხედავთ, ვიკრიბებით პარლამენტის წინ 2 საათზე დავიწყებთ ასე ვთქვათ აქციას. ამასობაში ძირითადი იქნება სატრანსპორტო კომპანიები, ავტობუსები, მიკროავტობუსები, მინივენები და მანქანები, რომლებიც ტურიზმში იყვნენ დასაქმებული, ისინი იკრიბებიან ორთაჭალაში 300 არაგველის მემორიალთან და იქიდან დაიწყებენ ცვლილებას თავისუფლების მოედან რუსთაველის გამზირი და ასე ვთქვათ სიგნალებით, თუ ესე შევიხმარო ეს სიტყვა, ასე ვთქვათ გავაგონებ ჩვენ ხალხს მაქსიმალურად ხმაურით. ეს იგივე ერთგვარი პერფორმანსი, რადგან მძღოლები აბსოლუტურად დარჩენილიან სამსახურის გარეშე, რადგან 8 თვეა მათ საერთოდ არ უმუშავიათ. ძალიან დიდი მადლობა ალექსანდრე, მე წარმატებებს გისურვებთ. მაყურებელს შევახსენებ, რომ აქცია ტურიზმის ინდუსტრიის წარმომადგენლების გამართება
სულ რამდენიმე წუთში საქართველოს საკანონმდებლო ორგანოს წინ და როგორც აქციის ერთ-ერთმა ორგანიზატორმა თქვა, ისინი მოითხოვენ პრემიერ-მინისტრთან შეხვედრას, რადგან აქამდე არც ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელის და არც ეკონომიკის მინისტრის ნათია თურნავას მხრიდან ქმედითი ნაბიჯები მათი პრობლემების მოგვარებისთვის არ გადადგმულა. ბექა. მადლობა ელენე გოგბედაშვილს მის სტუმარს.